რადგან ვიკა კალანდიას ჯერიც, რომელსაც დღეს ყავს სტუმრად არაჩვეულებრივი, უნიჭიერესი, უმშვენიერესი ირმა გიგანი და მოდი ერთად ვნახოთ ვიკას რუბრიკა. Ერთი კონკურსის ლაურეატი, მშვენიერი, ნიჭიერი პიანისტი, ირმა გიგანია დღეს ჩემი რუბრიკის მთავარი გმირი. ირმა, რამოდენიმე დღით ხარ საქართველოში ჩამოსული და ძალიან დიდი მადლობა, რომ მოიცალე ჩვენთვის. ძალიან დიდი მადლობა, რომ დამიტმეთ დრო. 17 ივნის თბილისის პიანო ფესტის ფარგლებში შენი კონცერტი გაიმართა. მაინტერესებს, როგორ ჩაიარა, რამდენად კმაყოფილი ხარ და რამდენად მნიშვნელოვანია შენთვის ქართველი მსმენელის წინაშე დაკვრა? ჩემთვის ყოველთვის განსაკუთრებულია თბილისში დაკვრა. თან აქ არ დამიკროს დაახლოებით 3 წელი ალბათ, რაც ვენაში წავედი, იმის შემდეგ სოლო კონცერტი და დიდი პროგრამა შევასრულე, ჩემთვის ძალიან ძვირფასი და საინტერესო. მოცარტის, ბრამსის, რახმანინოვის, პროკოფიევის ნაწარმოებები ნამდვილად ძალიან სამახსოვრო კონცერტად დარჩა ჩემთვის პირადად. და როგორია შენი ცხოვრება ავსტრიაში, ვენაში? როგორია შენი ერთი დღე? რამდენად დატვირთული გრაფიკი გაქვს? ცხოვრების რიტმი არის საკმაოდ ისეთი კაცრი ავსტრიაში. მე საკმაოდ ქაოტური ადამიანი ვარ. ავსტრია ძალიან არაქაოტურია. მაგრამ ძალიან მეხმარება ეს ჩემი პროფესიული კუთხით, იმიტომ რომ ეს რაღაცა ორგანიზებულობა, რაც მე ვთქვათ, მაკლდა ხასიათში და ცხოვრებაში, ძალიან დამეხმარა იმაში, რომ კარგად აღვიქვა დროის ფასი. ამის გარდა, რომ ძალიან მეხმარება პროფესიული თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა შევხვდი ძალიან საინტერესო ადამიანებს და გამოვყოფდი პირველ რიგში ჩემს სრულიად ფენომენალურ პროფესორს, ბატონ შტეფან არნოლდს. მით უმეტეს იმის შემდეგ, რაც გავიარე ჩემთვის უძვირფასესი სკოლა საქართველოში. გამოვყოფდი ბატონ თენგის ამირეჯიბს პრო ბავშვობაში, სრულიად საოცარ მუსიკოს და შემდეგ ხალტონ მანადოიჯაშვილს, რომლის ამაგიც არის უკიდეგანო ჩემს ცხოვრებაში და ამ ადამიანებთან ურთიერთობა ჩემთვის ძალიან პრიორიტეტულია და ძალიან გამიმართლა. როგორ ფიქრობ, რამდენად მნიშვნელოვანია შენ სფეროში თვითორგანიზება, დროის მენეჯმენტის ფლობა, ხშირ შემთხვევაში ხელოვანებისთვის ეს ყველაფერი დიდ სირთულესთან არის ხოლმე დაკავშირებული, ამიტომ გეკითხები. ვერ ვიტყვი, რომ გამოვირჩევი განსაკუთრებული ორგანიზებულობით. ზოგადად მიყვარს ღამე მეცადინეობა, ღამე დაკვრა. რთულია საკმაოდ ევროპულ ქვეყნებში განსაკუთრებით. თუმცა მქონდა ამის თავისუფლება თბილისში, იმიტომ რომ ძალიან ესეთი ბოჰემურ გარემოში გავიზარდე იმ კუთხით, რომ ძალიან კარგად ესმოდათ თუ რა იყო მუსიკა და უყვარდათ რა იყო მუსიკა და არა მარტო ჩემ ოჯახში, არამედ ზოგადად გარემოში, აი სამეზობლოც ისეთი შევხვდა, სადაც ცხოვრობდი, რომ ყოველთვის სასიამოვნო და თბილი მხარდაჭერა იყო ჩემს ღამის მეცადინეობებთან დაკავშირებით. არ ვარ დილის ადამიანი და შესაბამისად სხვანაირი ემოციით და სხვანაირი ენთუზიაზმით მიხსნება სურვილი საღამოსკენ დაკვრის. 28 მაისს ვენაში მოცარტის სახლში ქონდა სოლო კონცერტი. მომიყევი ამას. მოცარტის სახლში ემოციით დახუნძლული ვიყავი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მართლა ფანტასტიკურად აქვს გაკეთებული ეს სახლ-მუზეუმია, მაგრამ არის ესე იგი საკონცერტო დარბაზიც აქვს ახლად აშენებული, დაშენებული. დავუკარი, რა თქმა უნდა, მოცარტის ნაწარმოებიც სხვა კომპოზიტორის ნაწარმოებთან ერთად და ძალიან მოქმედებს ეს ემოციურად, იმიტომ რომ განსაკუთრებულ სიახლოვეს გრძნობ იმ კუთხით, რომ ვთქვათ, რაღაც რამოდენიმე საუკუნის შემდეგ იმყოფები იმის სახლში, ისიც იმ კედლებში იყო და ასრულებ მის ნაწარმოებებს. რა თქმა უნდა, დაკვრის დროს იმ წამს განსაკუთრებულ იმპროვიზაციულ თავისუფლებასაც გაძლევს და რაღაც
უშუალობას გმატებს. Ირმა, როგორ ფიქრობ, დღესაც ისეთი ფასეული მუსიკა იქმნება, როგორც წარსულში? ძალიან საინტერესო შეკითხვაა. იცით რა, რაოდენობრივად არა. ფაქტია, რომ არა, თუმცა არ მინდა რომ დაღიდა უსვა ამას, რომ არ იქნება, იმიტომ რომ ძალიან ახალგაზრდა საუკუნეში ვართ ჯერჯერობით. Да, ყველაფერი წინ არის. ზოგადად ხელოვნებაში, თავისთავად მუსიკაში შემოქმედება ძალიან ირეკლავს პერიოდს და დროს და მოვლენებს გარშემო. Да, ახლა მე 17, 18, 19 საუკუნეს რომ თავი დავანებოთ, მხოლოდ მე-20 საუკუნის სოფლიო მოვლენები, რა თქმა უნდა, ძალიან აისახა. ზოგადად ხელოვნებაზე, მაგრამ ყველანაირი მიმართულებით და მუსიკაზეც. პირველი მეორე მსოფლიო ომი, ხო? ეს იყო თემა რაღაც ისეთი დახუნძული, ძალიან მწარე და ასევე ძვირფასი ემოციებით და შესაბამისად რაღაცა ძალიან დიდი მასშტაბი დატოვა უკან, რასაც ჩვენ ეხლა შანსი გვაქვს რომ შევეხოთ და გავიზიაროთ, შევიგრძნოთ. შესაბამისად ფიქრობ რომ აი ეს დროის ფენომენი და პერიოდი ძალიან მნიშვნელოვანი არის მუსიკოსისთვის, აღქმისთვის და ინსპირაციისთვის. მაშინ თუ უფრო ეფიქრებოდა ვიღაცას იმაზე, თუ როდის ნახავდა საყვარელ ადამიანს, ძალიან დიდ კავშირშია ეს ერთმანეთთან. და ეშინოდა უფრო, თქვათ, დაკარგვის. ეხლა სხვა ტემპი გვაქვს, ხო, ცხოვრების. შესაბამისად ეს სიმწარეც ალბათ იმ დროს ძალიან მძაფრი იყო. არის ზოგადად ძალიან მომწონს ამ დროში ცხოვრება მე პირადად ის ეგოისტურად რომ როცა ვიცი რომ მაქვს ამ ხელა ფუფუნება უკან გავიხედო ასე ვთქვათ და აი ეს დამხუდეს მუსიკალურ ლიტერატურაში ის რაც გვაქვს და ვიყო ამ დროში ვიყო ამ დროის ნაწილიც და შემეძლოს იმ დროის აკაც ასე ვთქვათ გადმოტანა. აი ვისთან გრცხვენია ხოლმე, როცა რაღაც არ გამოგდის, საკუთარ თავთან თუ სხვასთან, არ აქვს მნიშვნელობა. გულწრფელად, როცა რაღაც არ გამომდის, საერთამრცხვენია. ზოგადად დღის მანძილზე ძალიან ბევრი რაღაც გამომდის და არ გამომდის. როიალთან როცა ზიხარ და მუშაობ, ძალიან ბევრი რაღაც გამომდის და არ გამომდის და საერთოდ აი ესეთი ხასიათის რეჟიმში ვარ. სულ პირველად რო გავედი კონკურსზე 6 წლის ასაკში, იტალიაში გავედი და გრან პრი მოვიგე. მოკლედ არ ვიცოდი საერთოდ კარგად კონკურსი იყო თუ არა. იმიტომ რომ ძალიან კარგად მახსოვს არისოს არ დამავიწყდება დედა ჩემი სცენის მიღმა და აი უნდა გავსულიყავი და უბრალოდ თვალები. რომ დაუკარი, არ ფერხდება. ისე როგორც უკრავ ჩვენთვის ან შენთვის, აი ეს დამოკიდებულება სულ იყო. ჩემს ოჯახში, ჩემი მშობლებიდან გამომდინარე, რომ გამოსვლა არ გამოსვლაზე პროგრამის შემცხონოდა არის ყველაფერი, იმიტომ რომ ვერჯერ ხდება ეს გამოსვლა რაღაცის და არ გამოსვლა რაღაცის. ამიტომ ამომავალი წერტილი არის ის წამი შესრულების ზოგადად. და აი ეს მართლა გულწრფელად მქონდა ბავშვობაშიც. აი ეს რაც არ შეცვლილა საერთოდ. ეს არის დამოკიდებულება, რომ ჩემთვის ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო ის წამი, როცა ვასრულებდი ნაწარმოებს, ის შეგრძნება, აურა. და ეს, რა თქმა უნდა, მოდის ჩემი მშობლებისგან, იქიდან გამომდინარე, რომ ეს თავისუფლება მომცეს, რომ აიც რა, უბრალოდ შენ თავს მოუსმინე. ირმა, რა გეგმები გაქვს, რას უნდა ველოდოთ შენგან უახლეს მომავალში? ეხლა ჩამოვედი 2 დღის წინ საფრანგეთიდან. და შემდეგ ვენიდან ჩამოვედი თბილისში, მაგრამ საფრანგეთში დავუკარი ძალიან საინტერესო ფესტივალზე, მოცარტის 25-ე კონცერტი. ძალიან დახუნძული ვარ, კარგი ემოციებით, ასე ვთქვათ. ბულგარეთის სიმფონიურ ორკესტრთან ერთად იგეგმება კონცერტი, კონკრეტულად არ ვიცი ჯერ რომელ კონცერტს დავუკრავ. ასევე ვენაში Music Fair-ში არის 2 პროექტი, სადაც ვიღებ მონაწილეობას. სკრავენის პირველი სონეტა უნდა დაუკრა და ზოგადად ახლა ახალი პროგრამა უნდა დავიწყო და გავარჩიე და ძალიან ველოდები. ჯერ კიდევ ძალიან ძალიან ბევრი წლის სინგლ შემატკივრობდი და ძალიან დიდ წარმატებას გისურვებ. ძალიან დიდი მადლობა. მოდი ახლა წავიდეთ და ჩავწეროთ ბლიც კითხვები. იმა შეხყარებული ხარ ახლა? არა, მაგრამ რომ სიყვარგეთ ყოდით.
კარგი პასუხია. და ისე ზოგადად შეყვარებული ირმა როგორია? უფრო პროდუქტიული და მობილიზებული თუ პირიქით? არ ვიცი, სიმართლე რომ გითხრათ, ალბათ იგივე ვარ, რაც ვარ, მაგრამ უფრო მობილიზებული და პროდუქტიული არ ამგონია რომ ვიყო. უფრო არ ვიქნები, მაგრამ ალბათ იგივენაირად. საყვარელი ფილმი მითხარი? აი, ამოჩემებული მაქვს ძალიან ბევრი წელია. ქართულად მეგონი სწორად ვამბობ, ვიღაცამ Google-ის ფუდეს გადაუფრინა. კი. ფანტასტიკური. გიჟდებ. Ну, აი, ხა პირველი ეგ მახსენდა. და ისე ზოგადად თუ გიფიქრიაოდეს მე ან გიოცნებია, რომ ფილმში გადაიღე. არა, არც არ მიფიქრია, არც მიოცნებია, თუმცა გააჩნია რეჟისორს. ცხადია. ხა თუ ბერგმანისგან მეკნებოდა შემოთავაზება, დიდი აუცილებლად დავთანხმდებოდი რაღაც სიუჟეტით, ალბათ ისეთი იქნებოდა, რომ ძალიან მომეწონებოდა. მაგრამ მე ხა შეუძლებელია. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მოგიხდებოდა ფილმი. კი, ნამდვილად ასე ვფიქრობ. კარგი, ჩემი სვლა აი ეს. იბატონო, იყოს შენიერია. რომელია შენი საყვარელი დღესასწაული და რატომ? ძალიან მიყვარს შობა და ძალიან მიყვარს გამარჯვებულად მარიამობა, იმიტომ რომ მე ჩემ ნათლობის სახელია მარიამი, მაგრამ ეს ისტორია მაქვს, რატომაც მიყვარს ესე განსაკუთრებულად. ბაბუა, ხა, თელი ბავშვობა 28 აგვისტოს, ესე იგი ეს იყო ჩვენი დღე. ეს იყო დღესასწაული, საოცრება, ხელს ჩამკიდებდა ხოლმე და მთელ ქალაქს მომატარებდა ხოლმე, სადაც მინდოდა იქ მივყავდი, მოვყავდი და ეს იყო სხვა ბევრ დანარჩენ დღეებთან ერთად ჩვენი ძალიან განსაკუთრებული დღე. და აი მარიამო მახსოვს ბავშვობიდან როგორც დღესასწაული. ჩვენ სულ ერთად ვატარებთ დღესასწაულს, ეს არის ბევრ დროს. და აქნა გამოდინარე ყველა დღესასწაული და ყველა დღე არის ჩემთვის დღესასწაული, თუ ვარ ჩემ საყვარელ ადამიანებთან ერთად და მშობლებთან. აი როცა სუთხასიაძე ხარ, რა გირჩევნია, მარტო ყოფნა თუ სასწრაფოდ მეგობრებს ურეკავ და ცდილობ რომ მათთან ერთად გაატარო დრო? როცა სუთხასიაძე ვარ, მარტო ვარ ხოლმე. კი. აი რა მოხდა წელს ყველაზე კარგი შენ ცხოვრებაში? რა გაგახსენდა ეხა პირველი? ბევრი რამ პროფესიული კუთხით, მაგრამ გულწრფელად ჩემთვის ყველაზე კარგი მომენტი საერთოდ დაკავშირებული და აი ამომავალი წერტილი არის, სადაც არ უნდა ვიყო, რასაც არ უნდა ვაკეთებ და თბილისში ჩამოსვლა და ჩემ მშობლებთან ყოფნა. ეს არის ჩემთვის ყოველთვის ყველაზე კარგი, რაც ხდება. იმ რისგან დაიღალე, რამ დაგღალა ყველაზე მეტად? როგორ ფიქრობ? წელს ყველაზე მეტად დამღალა, როგორც ალბათ ყველა და მთელი მსოფლიო, ძალიან წარე ვლოდინმა, როდის დამთავრდება საშინელი ომი და დამარცხდება ძალიან ბოროტი ძალა რუსეთის სახით დღესდღეობით. ამით დავიღალე ვლოდინით, მაგრამ აუცილებლად დავლოდები კიდევ. დარწმუნებული ვარ, რომ ესეც მოხდება. რომელი მუსიკა მოუხდებოდა საუნდტრეკად შენ ცხოვრებას, რას ფიქრობ? ცხოვრების ბოლოს ვიტყვი, ალბათ რა იქნებოდა ჩემი ცხოვრების საუნდტრეკი, იმიტომ რომ ჩემთვის მუსიკის დაკავშირება ასე ჩემ ცხოვრებასთან რაღაც სახელის დარქმევასავით არის. და ალბათ ეს მეცოდინება ბოლოს. კარგი, საყვარელი მსახიობი მითხარი მაშინ? ვის გამოარჩევდი ყველაზე მეტად? საყვარელი მსახიობი მერილ სტრიპს. კარგი, მოკლის დრო დადგა ხა? კი ბატონო. იცი რა მაინტერესებს? სად წარმოგიდგენია შენი თავი 30 წლის შემდეგ? ასან სად კიდე რო იყო? არ ვიცი კონკრეტული ადგილი, ზუსტად ვიცი რომ ჩემ საყვარელ ადამიანებთან ვიქნები ყოველ ვარიანტში ახლოს. და მუსიკაში და დანარჩენს არ მნიშვნელოვანი. რაც იქნება, იქნება. აი ესე. ძალიან კარგი. რომელია შენთვის ყველაზე ლამაზი არქიტექტურული შენობა? ბარსელონაში საგრადა ფამილია. გიჟდები. საოცრება. არიდან მოვიწყდება შეგრძნება, თან რაღაცა უფრო ლამაზი, ლამაზი ალბათ დახვეწილობის ოსაც და მინახავს ახლა ფლორენციაშიც და საერთოდ ბევრ ადგილას, მაგრამ ესეთი ემოცია და ენერგია, რაც იქ დამემართა, მე არსად არ მქონია. სულ ვამბობ, რომ ვიცოდე, რომ ბოლო დღეა დედამიწაზე, თქო, ალბათ იქ შევაფარებდი ჩემს ოჯახთან ერთად თავს. ირმა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მთელი ეს დრო ჩემთან ერთად გაატარე. ჩვენ ჯერ დაგვითავრებია თამაში, ამიტომ გავაგრძელოთ აუცილებლად. თუმცა მანამდე მოდი ჩემ
ჩემს მაყურებელს დავემშვიდობოთ. კიდევ ერთხელ ძალიან დიდ წარმატებას გისურვებ. ფანტასტიკური გოგო ხარ და ძალიან მიყვარხართ ყველა თქვენ. მე კი შევხვდებით კვირას.